ნამდვილი კარგი ტკბილი ქართული სიმღერა ვისაც მოგენატრათ შეეგებეთ ნამდვილი ქართული ტრიოს იმის წევრები ბატონები ზაზა ვეფხვაძე და ზურა ცქიტიშვილი მეგობრებო აპლოდისმენტები ეგ როგორ მოხდა ეხა ესეთი ინჟინრები პროფესიით, ესეთი კარგი მომღერლები, ანუ ლექტორი რას გასწავლიდათ პირველ მეორე ხმას თუ საინჟინრო? სიმღერით ვიწყებდით. აა, სიმღერით იწყებდით ლექციას, ხო? სიმღერით იწყებოდა და მერე უკვე ლექცია. მერე უკვე ტექნიკური საგნები. პირველი იყო სიმღერა. და ბოლო 5 წუთი ტექნიკური საგნები. ხო, რაღაცა პერიოდში. ესე იგი, გპ-ში სწავლდით საინჟინროზე და მუსიკოსები გახდით. ხო. აი კონსერვატორიაში თუ იყო მაგალითად პირიქით რომ აი სადირიჟოროზე სწავლობდა და დღეს კარგი არქიტექტორია. ჩვენ არ გაგვიგია. ხო, არც ვერ გამიგება რა, თუ არის ნეტა მზგული, მაგრამ ნეტა იყოს. გპ-ში ძალიან უცნაურია ხოლმე. ჩვენ თან სხვანაირად იყო ამ დროს თმას ჩავა და პოემაში იყო კაღაც კაფე საღამოები იმართებოდა ხოლმე რა და ვიგვიწვიეს კონსერვატორიაში. დიახ. კაფე საღამოზე გპ-ის სტუდენტები და მოკლედ ერთი მაგიდასთან ჩვენ დავჯდეთ და რექტორმა მაშინ გამოთქვა რომ პრიზი გვაქვს. ერთი ყუთი შამპანიურიო, ვინც სიმღერაში გამარჯვებსო და ვინ გამარჯვა? რა თქმა უნდა თქვენ. და რომ გამოვიდა ეს რომ ძალიან მწვენიაო რომ ესენი აკსავლობდნენ თქვენი ქო. ესე ეგეც იყო რომ კონსერვატორიის ფილიალს ეძახდნენ გპ-ის თავის დროს. კონსერვატორიის ფილიალს ეძახდნენ გპ-ის, ხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მღეროდა ოპერაში. ო გპ-დან ძალიან ბევრი. სხვათაშორის ეხა გპ-ში არის ხო ზედა ტექნიკური საგნები და სულ სხვა განხრით ვიდიან ხოლმე ადამიანები ეხა. თქვენ არ გედრებით, მაგრამ მეც გპ-ი მაქვს დამთავრებული და უკვე კარგია. ხო, უკვე კარგია და დღეს შოუ მიმყავს, შოუმენი ვარ. არა და დავამთავრე ენერგეტიკის ფაკულტეტი. იქ არის ფაკულტეტები, სადაც სახეობები გამოდიან. კი, ხო, ეს იმაში იქით უკვე რაღაცა მანქანაჩვენებლობაზე და იქ როდის მივხვდით რომ ხელში თარაზოს დაკავებას გიტარის დაკავება ჯობდა? არ ვაფსოს, მაგრამ რომ მივხვდით უკვე ხო ჩანს. რომ მივხვდით ეგ უკვე კარგია და ფაქტია, კი ბატონო, მაგრამ ანუ თქვენ დაუნებლიეთ მოხდა ხო უეცრად რაღაცნაირად. ადგინა თარაზო იყოს გიტარა. ო, მოისეთ რა ქვია, ცოტა დიდი ისტორია და არ მოყვება. კი ბატონო. ოთ ნათქვამი გაქვთ 90-იანებში ამინც ჩვენ ვქნიდით. კი. მართლები ხართ, პრინციპში ხა ისეთი სიმღერები გაქვთ, წვიმა მინდორი დანამა წუხელთოვდა, მე დღეს წვიმამ დამაღონა და თვილი კარი ქრისტეს. კი, კარი ქრისტეს და თვილიშ მოსალოდნელია კარი 10 გრადუსი. თუ ეს აა ეს თქვენი აღარა ბოდიში, ეს უკვე მე მგონი ამინდის პროგნოზის მის მივამატე ხა, თქვენ არ გეხებათ ეგ. თავად შეიძლება ითქვას რომ 90-იანებში ყველაზე ცნობილი ტრიო თქვენ იყავით. და კიდევ ის, რა ქვია, კიდევ ერთი ტრიო იყო მაგ დროს ცნობილი, კიტოვანი სიგვა და იოსელიანი. ხო? ესენი უფრო ცნობილები. ესენი უფრო ცნობილები? ვის კონცერტებზე უფრო მეტი ხალხი მიდიოდა 92-ში? ის იქ იმათა რა თქმა უნდა. იმათა, ხო? მაინც. მაგრამ თქვენთან ალბათ უფრო ის მოდიოდა. ისინი უფრო ხმაური, ხმაურობდნენ. ხმაურობდნენ, მაგრამ ხალხს თქვენ უფრო უყვართით. ალბათ. ეგრე იყო. უამრავ ქვეყანაში ხართ? ამ ყოფი ხო უამრავი კონცერტი გაქვთ გამართული. აი თაყვანის მსმელების რაოდენობაც რა თქმა უნდა დიდი იქნებოდა და არის და აი ყველაზე უცნაური თაყვანის მსმელი აი მაგალითად უცნაური კომპლიმენტით ხომ არ გახსოვთ ისეთი რამე ისტორია რო გაიხსენოთ? მოკლედ ერთ-ერთ რადიოში მიწვეული ვარ ინტერვიუზე. პირდაპირ ეთერია. პირდაპირ ეთერია და ახლა დარეკა ერთი რესპონდენტი, მეორემ დარეკა, მესამე, მეოთხე და ერთ-ერთი რეკავს ახლა და თქვენ გაგიმარჯოთო. რა ხალხი ხართ თქვენო, რა ესე იგი თქვენ რო არ ყოფილიყავითო, არ ამეშველებო და არ ვიცი, მილიონერი გავხდიო. კაცო, როგორ გახდი მილიონერი ახლა? მილიონერი გავხდიო. თქვენ რო ხო, საიდან გახდი მილიონერი? რაო და მთელი ღამეო თქვენ კასეტიდან კასეტებს წერო და მერე დილიდანო რიკოთის უღელტეხილზე ვკიდიო. კიდიო და მაშინ იყო კუპონი. ხო, აა. კიდე 5 მილიონი კუპონი, 10 მილიონი, მილიონერი გახდიო. მულტიმილიონერი იყო ჩვეულებრივად, ხო?
თან რიკოთი რა ადგილი რა კარგი შეურჩევია. რიკოთი მაშინ გაჩერებები იყო ხო? მე ახლა რო მიდიხარ ესე არის. აი არა ხო იქ ჩერდებოდნენ და აუცილებელი გასაჩერებელი იყო ისე არ შეიძლებოდი გავლა. იქ უნდა გაჩერებულიყავი. აა სანამ ახლა თქვენს უკდავს სიმღერებზე ვისაუბრებთ, მინდა გითხოთ აი ქუთაისში თუ გაქვთ კონცერტი ჩატარებული და ალბათ გაქვთ არა ერთი რა თქმა უნდა. კი რა თქმა უნდა არა ერთი. ხო და არა რატომ გითხოვ იცი იმიტომ რომ თქვენი სიმღერა ქუთაისო ჩემო ჩემო დედულეთო გენიალური სიმღერა ეს რომ შეასრულეთ. ქუთაისში მაგის მერე ქუთაისელებმა რანაირად გამოგიშვეს უკან ეგ მაინტერესებს უკან გამოგიშვეს რა გვახსოვს გამოვიპარეთ ხო გამოიპარეთ ოღონდ რამდენი დღის მერე ეგ აა აღარ მაგ ერთი მახსოვს რომ იმაზე რა ქვია აი რიკოტის უღელტეხილზე წნევა დაეცა 0-ზე სხვათა შორის ეხა მინდა აღნიშნო რადგან ქუთაის შევეხეთ და ქუთაისო ჩემოს ისე ტკბილად ვღერით მაქსიმ ღერას აი მარიო გაყიდა კუბაში სახლი და ბალახვანში იყიდა კიბეები. ბრავ. და ახლა იზახის მინოშვილის ბახთან მინდა კიდე ერთი რო ავაგდოოდა. ხუასია მარიო. აბარა სიმონ. გადაიყვანეს ეგრევე მარიო თავის კუბაზე. აბარა სიმონ. გადავდეთ ახლა სიმღერებს. ესე იგი სიმღერა ღვინის აღმართი. კი ბატონო. ღვინი სიმღერა. მაგ სიმღერას ნაბახუსებზე ლუდის დაღმართი ხომ არ მოყვება ხომ? არა, აღმართი ჯობია ყოველთვის. აა, აღმართი. დაღმართს აღმართი ჯობია. ლუდით ცვით თუ ღვინოს ტოვებთ ისე. მეორე დღეს, ნაბახუსებზე. არა, რითიც რითიც აიწე, იმით უნდა იმკურნალო, ხო? ხო, აი სიმღერები ახლა რომელსაც ასრულებდით კონცერტებზე. რამე ამბები არ იყო ხოლმე აი კონცერტებთან დაკავშირებით ესეთი ხიარული. ბევრი იქნებოდა უფრო სწორად. კი, რამდენიც გინდა. საფრანგეთში ვართ მოკლედ რა და. რა კარგად იწება ისტორია, კი ბატონო? ნუ ჩვენ ახლა საფრანგეთში დავდიოდით ხშირად. 500-ზე მეტი კონცერტი გვაქვს საფრანგეთში გამართულები. ხო, რეზო ჩვენი მეორე ხმა, ახლა ჩვენზე უფროსი იყო რა. ხო და ის სუშფოთავდა კონცერტის წინ რომ რაღაც აბა ის არ დაგჭეთ, ეს არ დაგჭეთ რაღაცა კონცერტი, ხო იცით კონცერტი გვაქვს რაღაცა და ერთხელ მივდივართ ერთი 50 კილომეტრით შორს, სხვა ქალაქში გვაქვს და სასტუმრო გვაქვს პარიზში. და რეგიონში გავდივართ და ნუ რაღაცა რომ დაგჭირდა ვერ მობრუნებითო რა უკან ვერ მოვასწრებთ მობრუნებასო და ყველაფერი კი მას ანუ ძალიან მოწესრიგებული იყო ხო მაგ კუთხეში ანუ მთელი ჩოხები თხა გამარ ხანჯალი რა ესე ქონდა ჩამოწერილი აბა ხანჯალი ჩავდე ეს ჩავდე ტიკ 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 და წავედით მოკლედ რო ჩავედით ახლა იმ ქალაქში კონცერტი იწყება ჩავივიცი ჩოხები გავეკეთეთ ხანჯლებს ამოვდივარ და რეზოს უყურებ ზის ეზო და წითელია ეს სახეზე ხო და რა ჭის მეთქი რეზო მეთქით აზიურები დამჩაო თვითონ დაცა რა ხნაო ეხლაო რა ხნაო და რა შავი ბოტასები აქვს და მეუთარ გამოდ ბოტასები რა უნდა გნა სხვა რა გზა მე რე ავდექის ქონდა რა ქვია გიტარის ჩიხოლი ქონდა ყავის ჩიხოლები ქონდა ფანდურის და იმის და დავჭერი რა და ფეხზე შემოვაკერი ვა იმ ბოტასე შემოდან და გამოდი ასე არ ეტყობოდა არდას მოხსერეთ ის მოგოდ მავთულები შევკერებ დაბინებს და დაბიარიო და უკნია დავფაგედა პაკონზე რომ გავდიოდ ხოლმე ესე რომ ჩვენ რომ მივტრიალ ესე გამოდი ორი სხვადასხვა რაღაც იყო ხო იქ ბოტასისა ზემოთ არფელი არ ეტყობა და სხვა დაჩერეს ისე კარგად იყო გაკეთებული გამოდიოდა უკან რომ მართლები არ დაენახათ სიმღერა ასევე ყველასათვის საყვარელი პოპულარული თუთის ხესთან შეგამჩნიე აიუნიდან ანუ ეს სიმღერა პოპულარული როცა გახდა აი მაგ დროს თუთის ფასმა თუ მოიმატა ბაზარზე თუთის ფასმა მოიმატა კი დეფიციტი ყარი ჩარიშობდა თუთა აღარ იშოვებოდა აი იმის მერე აღარ იშოვებოდა აი იმის მერე საერთოდ აღარ იშოვებოდა ფედერაციდან შემოქონდათ პარტი ხო რავალ ქვეყანაში გაქვთ ხო ხე კონცერტები ჩატარებული თქვით კიდევაც აი აფრიკაში მღეროდით ბაობაბთან შეგამჩნიე ალბათ აივნიდან ხო აივნიდან ციმბირში ნაძვის ხესთან შეგამჩნიე აივნიდან და საუდის არაბეთში უბრალოდ შეგამჩნიე აივნიდან უდაბნოში შეგამჩნიე ისე რაღაცა მოვარგე სხვადასხვა ქვეყნებს ერთი რაღაცა მინდა რომ გთხოვოთ კი ბატონო თუ არ იქნებით წინააღმდეგი აა ხუთი წუთით მეც რომ მაგზნობინოთ თქვენი ანსამბლის გენიალური და ყველასათვის საყვარელი ანსამბლის წევრად თავი და ერთი სიმღერა თქვენთან ერთად შევასრულოთ ვირუსი ავარია